თეთრი ხელთათმანი თუ ის მამაკაცის ხელზე არის გაკეთებული, ან თოჯინური ტიპის, ან სხვა სპეციფიური უხმო წარმოდგენა არის, პოლიციელს გნება სამართალდამცავს აღნიშნავს. ახლა ქალის შემთხვევაში, ხო, ეს რაღაც უფრო აერონება შეიძლება წითელი ამ შემთხვევაში იყოს ვნება პანტომიმურ ნაწილში შეიძლება ეს იყოს კიდეც ცეცხლი თუ ლურჯი ფერი არის ოცნების ასე ვთქვათ რომანტიული შავი ფერი არის უფრო ძიმე დრამატული ტრაგიკული სინაზის სიქალწულის სინორჩის ხო რაღაც სიახალგაზრდავის ფერი შეიძლება იყოს ვარდის ფერი რუხი ფერი არის ყოველდღიურობა, მუდმივობა, მოწანე სიმშვიდე, რაღაც ნეტარება 3-4. ყვითელი არის ირონია, ყვითელი არის ფარული სარკაზმი, სატირა, დაცინვა, ყვითელი ფერი, აი ესე გამოიყენება.